ბათუმის მერიამ კოალიცია ქართულ ოცნებას 5 აგვისტოს ერას მოედანზე აქციის ჩატარების ნებართვა არ მისცა. როგორც კოალიციის წარმომადგენლები აცხადებენ, მერიის ოფიციალურ წერილში განმარტებულია, რომ ქალაქის ყველა მოედანზე პირველიდან 31 აგვისტოს ჩათვლით კულტურული ღონისძიებებია დაგეგმილი. ქალაქის ხელმძღვანელობა კოალიციას 5 აგვისტოს აქციის ჩასატარებლად ბათუმის ერთ-ერთ გარეუბანს, ანგისას დასახლებას თავაზობს. შეთავაზებული ტერიტორია კი სტადიონის სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამო მთლიანად გადათხრილია. ანგისის სტადიონი მთლიანად გადათხრილია, ტრაქტორები მუშაობენ იქ, მიმდინარეობს მისი რეკონსტრუქცია. მეორეც, ასეთი სიტუაცია მერის წერილის თანახმად, რომ ბათუმში მთელი აგვისტოს განმავლობაში ვერავინ ვერაფერს ვერ ჩაატარებს, ჩატარდება მხოლოდ ის მუსიკალური თუ რაღაც ღონისძიებები, რომლებიც მხოლოდ მერიას აქვს დაგეგმილი. ეს კი სრულიად მიუღებელია, ეს არის ადამიანის ყველა უფლების შებღალვა.